იცით რა არის, მიხეილ სააკაშვილის მონაწილეობა ამ საბრძოლო მოქმედებებში რაღაცნაირად არ იგრძნობოდა, ის არ იტვირთავდა თავს, რაღაცა ბოროტად არ იყენებდა თავის თანამედროვეობას თავის ჯართან ურთიერთობისთვის. მაგრამ იგნორირება ქვია თუ უკადრისობა ქვია, არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასე იყო. მისი გამოჩენა ამ საბრძოლო მოქმედებებთან მოხდა ჩემთვის. მე მოვედი საველე შტაბში, რაღაც გარკვეულ საქმეზე. ეს იყო შტაბი იყო გაშლილი კარალეთში, რაღაც ადგილი არის, კაკლები ქვია და იქ იყო ეს შტაბი გაშლილი. მგონი კაკლების ის იყო ნარგავები იყო დიდი რაოდენობით და ის იქ იყო შტაბი გაშლილი. და იქ მითხრა ერთ-ერთმა ოფიცერმა, რომ პრეზიდენტი გაიქცა. იცით ახლა როგორი დამოკიდებულებაც არ უნდა გქონდეს ადამიანს თავის პრეზიდენტის მიმართ და თავისი უმაღლესი მთავარსარდლის მიმართ პიროვნული. იქ არის ერთი მომენტი, რომ უმაღლესი მთავარსარდალი, პრეზიდენტი გაიქცა. აი ეს მთელი მოვალეობები, რომლებიც მან უნდა შეასრულოს, ვინ შეასრულებს? რასაკურველია ეს საქართველოდან არ გაქცეულა, თურმე ჩვენ არ ვიცოდით, მაგრამ ეხლა ჩვენ იქ არც ტელევიზორი გვქონდა, ჩემო კარგებო, და არც მოგეხსენებათ, დიდად ინტერნეტითაც ვერ ვისარგებლებდით. სად წავიდა, რა გააკეთა, ერთადერთი რაც მოხდა, დავინახეთ და პირადად მე არ დამინახავს, მაგრამ ჩვენმა სამხედროებმა დაინახეს, რომ ჩვენი პრეზიდენტი, რომელიც ჩამოვიდა გორში, რატო ჩამოვიდა, რისთვის ჩამოვიდა, კაცმა არ იცის. აქაც არის ერთი ისეთი მომენტი, რომ ის არავითარ შემთხვევაში არ შეიძლებოდა ჩამოსულიყო საბრძოლო მოქმედებათა თეატრზე. არც ის, არც მინისტრი, არც გაერთიანებული შტაბის უფროსი იქ არ უნდა ყოფილიყვნენ. ისინი უნდა ყოფილიყვნენ თბილისში, თავიანთ კაბინეტებში და ემართათ მასშტაბურად და გლობალურად ის, რაც მათ ევალებოდათ თავიანთი ფუნქციური მოვალეობებიდან. მაგრამ ისინი იყვნენ იქ, აქ მოხდა ის, რომ პრეზიდენტი გაიქცა, ჯარმა ეს დაინახა, მაშინვე გავრცელდა ელვისებურად, რაღაცა ვირუსული გავრცელება მოხდა, პრეზიდენტი გაიქცა და რამაც გამოიწვია სერიოზული დემორალიზაცია ჯარში, რასაკვირველია. გასაგებია, გაქცევაში რა იგულისხმება მეჯვრისხევის ქუჩაზე გორში მომხდარი? დიახ, დიახ, ზუსტად. როდესაც ეს მეჯვრისხევის ქუჩა იყო თუ არ ჩემ ცნობილი არ, უბრალოდ მე ვიცი რომ ეს გორში რაც მოხდა, როდესაც თვითმფრინავის ხმაზე უმაღლესი მთავარსარდალი დაცვას გაექცა. აქ ერთი პრობლემაა, რომ თუ რამე რუსული თვითმფრინავი იყო ჰაერში, ეს ალბათ მოსკოვი, დუბაი 11 000 მეტრის სიმაღლეზე და მის ხმას ის ვერ გაიგონებდა. გასაგებია. და სხვა საფრენი აპარატი იმ მომენტში ცაში არაფერი არ იყო.